Nishnalovani finansuri shegavati 3 წელ გადაცლებულ ქალბატონებს მშობიარობა შეღავათიან ფასებში პენსიონერებს და 5 წლამდე ბავშვებს. სახელმწიფო სადაზღვაო პროგრამა, რომელმაც პენსიონერები გაამხიარულა. პენსიონერ სახელმწიფო მშობიარობის ხარჯების 90%-ს უფინანსებს, ხოლო სკოლამდელი ასაკის ბავშვი 80%-ით. დაზღვა სტუდენტებსაც ეხება ჯანდაცვის სამინისტროში, სწორედ ამით ხსნიან პაკეტში შეღავათიანი მშობიარობის არსებობას. სადაზღვაო პოლიში სასწრაფო სამედიცინო მომსახურებაც შეტანილია, თუმცა სასწრაფო სამედიცინო დახმარება ქვეყანაში ისედაც უფასოა. Elena Shakarashvili pensioneria sadazgvo polisit mains da mains kmaqopili ar aris ambobs rom 65 tslis asakshi mshobiarobas agar gekmas mistvis ametebze qvelze mishnovani medikamentebze shegavatia da ara mshobiarobastan dakavshirebuli hospitalizatsiis anazgaureba გამოცხადებულია რომ დაზღვევა მიეცემა ასაკით პენსიონერებს და ასაკით პენსიონერებს ნამდვილად ფეხმობა ნამდვილად არ უნდათ. მშობიარობის ხარჯების დაფინანსება არის არასერიოზული. ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, როგორი დამოკიდებულება აქვს ხელისუფლებას ამ კატეგორიის ადამიანებისათვის, რამდენად ზრუნავს ის და რამდენად ორიენტირებულია იმ კონკრეტულ საჭიროებებზე და იმ კონკრეტულ პრობლემებზე, რაც ამ ადამიანებს საზოგადოების ამ ნაწილს აწუხებს. გართულებულ ორსულობას და მშობიარობასა და ლოგინობის ხანასთან დაკავშირებულ ჰოსპიტალიზაციას სადაზღვაო კომპანია სტუდენტებს 80% თუნასხაურებს, ხოლო 60 წელს გადაცილებულებს და მცირეწლოვნებს 90%-ით. 10%-იანი თანაგადახდა არის სულად უსამართლო, იმიტომ რომ სპეკულაციურად მაღალი ფასების პირობებში ერთ რიგითი ოპერაცია 3000 ლარი, 3000 ლარზე დაბალი არხის. შემოსათ 200 და 300 ლარის გადახდა პენსიონერისთვის, რომლის პენსია 100 ლარია. ანუ სამთვის პენსია რომ უნდა მოაგროვოს, არის პრაქტიკულად შეუძლებელი. ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე სადაზღვაო პოლის ყველაზე წარმატებულსა და კარგად შედგენილს უწოდებს. მშობიარობა პენსიონერებსა და ბავშვებს თუ არა სტუდენტებს მაინც შეუძლიათ. ამიტომ არის სადაზღვაო პოლში გათვალისწინებული მშობიარეთა ჰოსპიტალიზაცია. მე კომიზმის საფუძველს იმაში ვერ ხედავ, რომ ადამიანები საქართველოში ხორწინდებიან, მშობიარობენ. მე მგონია რომ ჩვენი ყველას ამოცანა არის რომ შეგადობა საქართველოში გაიზარდა და გაიზარდოს და ასეც ხდება კიდევაც. ჯანდაცვის სამინისტრო ყველა ბენეფიციარს გაუგებრობის შემთხვევაში ცხელ ხაზზე დარეკვას ურჩევს. დასწრება სექტემბრიდან ამოქმედდება.